მთავარი კითხვა, რასაც ყველაზე ხშირად გვეკითხებიან, არის რა ჯდება სახლის მშენებლობა. ხო და მოგესალმებით. როგორც იცით, ბოლო რამდენიმე თვეა შევეჭიდეთ სახლის მშენებლობას. სახლს ვაშენებთ ჩინდისში. მშენებლობა დავიწყებთ ივლისში 2020 წლის. უკვე 6 თვე გავიდა და მივედით თითქმის არა, უკვე მივედით შავ კარკასამდე. მთელი ეს პროცესი, უამრავი ფოტო თუ ვიდეო ხვდებოდა ალბათ ჩვენ სოციალურ ქსელებში და იმდენად დიდი ინტერესი იყო და იმდენად ბევრი წერდა და გვეკითხებოდა რჩევებს, იდეებს, აინტერესებდათ პროექტის დეტალები და ამიტომაც გადავწყვიტეთ გავუკეთებინა YouTube არხი, სადაც ამ ყველაფერს გადავიღებდით და თავს მოუყრიდით და გაგიზიარდებით ჩვენ გამოცდილებას. გარდა იმისა, რომ ვფიქრობთ, რომ ეს ძალიან საინტერესო შეიძლება აღმოჩნდეს სხვადასხვა ადამიანებისთვის, ვფიქრობთ, რომ ეს ჩვენთვისაც ძალიან კარგი სამახსოვრო იქნება. გავიხსენებთ, როგორ ანაირად აბაშენეთ ჩვენი სახლი და ყოველთვის ტკბილად მოგვაგონდება. რა შეეხება ადგილს, სადღაც 7 წლის წინ, ხო? კი, 7 წლის. 7 წლის წინ უცებ გადავწყვიტეთ, რომ გვეყიდა მიწის ნაკვეთი. და ავირჩიეთ, ბევრს ვეძებდით, ძალიან ბევრი ვეძებეთ თუ ცოტა, მივაგენით ერთ ძალიან კარგ ვარიანტს, 1200 კვადრატი ვიყიდეთ შინდისში. საკმაოდ კარგი ხედია, შემთავარი, ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა იყო ჩვენთვის, რომ ხედი გქონოდა. ხედი, კარგი ხედი უნდა გქონოდა. რა თქმა უნდა, ფიქრობდით ლისის მიდამოებზეც და სხვათაშორის გქონდა რამდენიმე ვარიანტი შერჩეული. მაშინ იაფი იყო საკმაოდ, $13 ვიყიდეთ კვადრატული მეტრი. 12-ად უფრო. აა, დაახლოებით სადღაც 13-მდე რა გამოვიდა. 1200 კვადრატი ვიყიდეთ და ხო, მოკლედ კარფასაც ვიყიდეთ თავის დროზე. $15-ზე ცოტა მეტი დაგუჭდა, როგორც მახსოვს, მთლიანი ნაკვეთი 1200 კვადრატული, რაც ეხლანდელი ფასით, ნუ ძალიან ამ განსახლებაში. დღეს სადღაც ადგილზე 80-დან 100, ზოგი 100-საც იძახის კვადრატული მეტრი ესაჭდება. 100-სათაც არის სხვათაშორის ნაკვეთები და რამდენიმე ნაკვეთი გარშემო $120 იყოს კვადრატი, რომელსაც ხედიც კი არ აქვს. ნუ ეს ალბათ საბაზრო ფასი არ არის, ასე აწერია, შეიძლება ალბათ დალაპარაკება, თუმცა საკმაოდ გამოკვეთილია, რომ ძალიან 10ჯერ, დაახლოებით 10ჯერ გაიზარდა ფასი. მას მე ბინა ვიყიდეთ, რაღაც პროტემები გქონდა, ბავშვები და მოკლედ არ გვეცა ახლა სამშენებლობის დასაწყებად და როგორც იქნა 2020 წელს მქონდა პატარა დანაზოგი სადღაც 40000 ლარამდე, თუ სწორად მახსოვს. ამ პანდემიის პერიოდი იყო და გადავწყვიტეთ, რომ დავიწყოთ. ივლისის შუარიცხვები იყო, როცა დავიწყეთ შენებლობა და გაიჭრა საძირკველი. მთელი ეს პროცესი პირველი დღიდან დღემდე გადაღებული გვაქვს. ეს ჩვენი არქივისთვის ვიღებთ ამ ყველაფერს და მოდი ბარე მაი ახლა გაჩვენებთ ამ ყველაფერს, თუ როგორ მოვედით დღემდე. Thank you.
ფოთაშორის აქ აღსანიშნავია ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, რომ როდესაც დაველაპარაკეთ მშენებელს, რომელიც უკვე შევარჩიეთ, ნუ დავითვალეთ ხარჯები, აღმოჩნდა, რომ საკმაოდ, ანუ ბევრად მეტი ჯდებოდა ამ სახლის რკინა ბეტონის სამუშაოებს, რომ უწოდებენ, მხოლოდ კარკასის აშენება მთლიანად ბევრად მეტი ჯდებოდა, ვიდრე ჩვენ გქონდა დანაზოგი. და რა თქმა უნდა, ასე, ანუ არც იმ პერიოდში არც სესხის გამოტანა შეგვეძლო, იმიტომ რომ გვაქვს უკვე რამდენიმე სესხი აღებული და ვფიქრობდით, რომ ვერ შევწყვეტით. იყო მომენტი, რომ ჩვენც გავიფიქრეთ, რომ ვერ შევწყვეტით და მოდი გადავდოთ, ისევ გადავდოთ ამ სახლის შენება. თუმცა ძალიან დიდი სურვილი გქონდა უკვე ცხოვრების ამ ეტაპზე. ადრე არ გქონდა ასეთი, ყოველთვის ვიცოდით, რომ იქ გვინდოდა ოდესმე აგვეშენებინა სახლი, თუმცა არ ჩქარობდით, ვიყავით უფრო ლაღები, თავისუფლები, ბავშვები, არ გქონდა ამდენი საზრუნავი და ნუ არც ორი შვილი არ გყავდა, არ გვეჩქარებოდა, უფრო მოგზაურობდით. და ეხლა შეხედეს პანდემიამაც იმოქმედა ალბათ იმაზე, რომ ნაკლებად დაგვეხარჯებოდა ფული მოგზაურობებში, გართობებში, იგივე რესტორნებში, კინოში და ასე შემდეგ. მოკლედ ყველამ კარგად ვიცით, რომ ძალიან ბევრი რამე შეგვეზღუდა. რა თქმა უნდა, ჩვენც ფინანსურად კრიზისული პერიოდიც გვქონდა, როგორც ყველას ქვეყანაში, ჩვენც რაღაც რამდენიმე შემოსავლის წყარო შეგვიმცირდა, მაგრამ არ გავჩერდით და ვეცადეთ, რომ მოგვეძიებინა ახალი გზები, ახალი იდეები, ახალი პროექტები განგვეხორციელებინა და რაღაცნად უიმედოდ დავრჩენილიყავით და მაინც დავიწყეთ. აქ მნიშვნელოვანი არის ის, რომ არ შეგვეშინდა, არ გადავდეთ და მიუხედავად იმისა, რომ ნამდვილად არ გვქონდა იმ თანხის ნახევარიც კი, რაც საჭირო იყო ამ სახლის ასაშენებლად, ჩვენ მაინც დავიწყეთ იმ თანხით, რაც გვქონდა და გადავწყვიტეთ, რომ მშენებლობის პროცესში დაგვემატებინა, მოგვეძიებინა ახალი წყაროები, გვემუშავა თავდაუზოგავად და რაღაცნაირად პროცესში უფრო ძალაში მოგვემატებოდა და დრო გვიჩვენებდა, ეს ვთქვათ. და დავიწყეთ და მოკლედ ამ საქმემ იცით დიდი ჩათრევა რა, როცა დაიწყებ, ვეღარ ჩერდები და აი თავიდან ბოლომდე გადავიშვით ამაში. ალბათ ყველას გაინტერესებთ ის აი ამ ეტაპამდე მიყვანის ხარჯები, ვიდეოს ბოლოს აუცილებლად თითოეულ დეტალს ვიწერდით, ხარჯს აღრიცხვას ვაკეთებდით და ამას ყველაფერს გაჩვენებთ ვიდეოს ბოლო ნაწილში. და ამ პროცესში ძალიან ბევრი რამე გავიარეთ. საბა იყო ძალიან პატარა 6 თვის ზაფხულში, შემდეგ აიდგა ფეხი, ჯერ დახუხავდა იქ, შემდეგ აიდგა ფეხი, მერე მომიდა თოვლი. ხან თოვლში თამაშობდით, ხან ემილის იდეა იყო, რომ ოთახის კედლებზე დაგვეხატა სახელები თითოეული შენგანი ვისი ოთახიც იყო. ხან აკვდა ბავშვები სათამაშოდ, ხან დასათვალიერებლად. ადგილს რაც შეეხება, მინდა დავამატო, რომ ჩემი აზრით იდეალური ადგილია. კომუნიკაციები ყველაფერი მიყვანილია, დენი, გაზი, წყალი, ინტერნეტიც კი, კოპტიკური ინტერნეტი არის უკვე. ერთადერთი მინუსი აქვს, კანალიზაცია არ არის ჯერ. იქ ახლომახლო კანალიზაცია არავის არ აქვს, არც დაბახმელაში, არც წავკიში, არც ჩინდიში. შესაბამისად ეზოებში არის გაკეთებული ეს რეზერვუარები, სადაც მიმართული აქვს კანალიზაცია. ჩვენც ალბათ ესე მოგვიწევთ პირველ ეტაპზე. მისადგომად ძალიან კარგია, ვფიქრობ, სადღაც 8 კილომეტრი არის თავისუფლების მოედნიდან. მეორე გზა გაკეთდა, როგორც იცით, თაბორის მთაზე ორთაჭალის მოედნიდან ადის პირდაპირ და იქ უკვე 5 კილომეტრი არის, რაღაც 4-5 წუთი გინდა რომ ახვიდე, ჩამოყვიდე. თერმოინდუსტრია, გათბობა, გაგრილება, გათბობის გეგმას ვაკეთებთ სახლის. ზვიად? ზვიად კახავა რა, იშინდის ძე დამირეკეთ. ხო. რამდენ ხანში იქნებით ახლა თქვენ? ახლა მოიწობილ, ახლა გავარაგოთ, შავი წუბილი და აქ რომ გამოვ დაგინო ზუსტად ახლა სა დამშნევე შემოვიდეო. აჰა. შეიძლება გამოვიდე შენ ისე გერმანულ. კაი, აბა ველოდები თქვენ ზარში და დაგხვდებით. მოკლედ ახლა ავდივარ ჩინდიში, ჩვენ ობიექტზე, იქ დაგხვდება გიგა, მშენებელი, ვინც თავიდან ბოლომდე ჩაიბარა მთელი ეს პროექტი და დღეს რასაც ხედავთ, მისი დამსახურება, მინდა ისიც აღვნიშნო, რომ ძალიან გაგვიმართლა მასში, იმიტომ რომ
კარგად მოყვებოდა, კარგად იაზრებდა პროექტს და აი ძალიან ბევრი რაღაც გაგვიმარტივა. იმიტომ რომ დიდი გამოცდილება აქვს, დიდი სანაცნობო წრე ყავს ამ სფეროში და ну, შეიძლება ესეთი უნდა იყოს, მოკლედ ყველას გირჩევთ. ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შენებოში გაგიმართლოთ, იმიტომ რომ მასზე არის დამოკიდებული, წარმოიდგინეთ, აი ყველაფერი, ყველაფრის კონტროლი. მითუმეტეს, თოთაც ჩვენაერი გამოუცდელები ხართ, იმიტომ რომ ნამდვილად არანაირი გამოცდილება არ გქონდა. აი უკვე შინდისი ვართ, გიგა ადგილზეა, გველოდება და გავიცნოთ. გამარჯობა გიგა. გამარჯობა, გამარჯობა. პროექტი არის სრულყოფილი და მინდა შევეხო ამ პროექტს ვიზუალსაც და თვითონ განლაგებასაც არის ძალიან კარგი ნაფიქრი და პირადად მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს არქიტექტორს ნიკას, რომელიც მართლა სრულყოფილია და კარგად არის განაწილებული და მორგებული არის ამ გარემოს. რაც შეეხება პროექტს, პროექტში გამოვიყენეთ უკრაინური არმატურა და ჰაიდელბერგის ბეტონი, რომელიც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მივიღოთ კიდევ გაუსვავ ხაზს, რომ მივიღოთ მაღალი ხარისხის შედეგი. ჩვენ კონკრეტულ პროექტზე არმატურა არის გამოყენებული 37 ტონამდე. აქედან არის სხვადასხვა კლასი და სხვადასხვა კვეთი. ეს არის არმატურა პლუს ეგრეთ წოდებული გლინულა კატანკა. ბეტონი გვაქვს გამოყენებული 170 კუბი. ჩვენ კონკრეტულ პროექტზე ჰაიდელბერგის ბეტონი, რომელიც ამაში ხარისხში აუცილებლად მაღალ ხარისხს თავაზობს ჰაიდელბერგი და მინდა მადლობა გადაუხადო იმ კომფორტისთვის, რაც ჰაიდელბერგი მოწოდების მხრიდან, ლოჯისტიკიდან დაწყებული, ხარისხიდან დამთავრებული არის. აი მე ძალიან დიდ მადლობას ვუხდი თელს გუნდს, ჰაიდელბერგის გუნდს. მინდა კონსტრუქციულ ნაწილსაც შევეხო ორი ოდესიტყვით. მადლობა ასევე გადაუხადო ირაკლის, ძალიან კარგი დამუშავებულია კონსტრუქციული ნაწილი, რომელიც კარგად არის ყველა კვანძი გამოტანილი და ბევრი კითხვა არ უჩდება ამ შემთხვევაში მშენებელს, როცა ეს მაღალ დონეზეა შესრულებული. ჩვენ გვაქვს გამოყენებული ევრობლოკი, რომელიც არის 30-იანი ბლოკი, ეგრეთ წოდებული 12 კამერიანი. რომელსაც აქვს, რომელიც არის პემზის ბლოკი და აქვს დიდი შედეგი იმის გამო, რომ აქ არის მკაცრი კლიმატი, ვიმყოფებით შინდში, ამიტომ გადავწყვიტეთ პემზის ბლოკის გამოყენება და პლუს დამკვეთს აქვს სურვილი, რომ კიდევ დავათფუნოთ გარედან, რომ მივიღოთ მაღალი შედეგი, რადგან გვაქვს ვიტრაჟული ტიპის ნაგებობა და აქედან გამომდინარე ეს, რომ მივიღოთ ჩვენ მაქსიმალური შედეგი თბოიზოლაციასთან დაკავშირებით. ასევე გვაქვს სწორი გადახურვა იქ ზევითაც გვინდა, რომ დავათფუნოთ XPS-ით, რადგან ამანაც ჩვენს კონკრეტულ შემთხვევაში უწეს მაქსიმალური შედეგი. ასევე მინდა შევეხო ყველაზე მნიშვნელოვან საკითხს მშენებლობაში. ეს არის უშუალოდ გუნდი, რომლის მეშვეობითაც უნდა შესრულდეს პროექტი. ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ გამოცდილი გუნდი უფრო კომფორტულია მშენებლობის დროს, იქიდან გამომდინარე, რომ დიდი გამოცდილება აქვს საერთოდ გუნდს, რომელმაც იცის ზედმიწევნით კარგად თავისი საქმე და არ ჭირდება ყოველ კონკრეტულ ყველა დეტალზე მითითება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო შენი როლი ამ საქმეში, იმიტომ რომ გამოცდილებიდან, ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ პროექტს რომ უძღვება პროფესიონალი მშენებელი, ადამიანი, რომელმაც აბსოლუტურად დეტალების დონეზე იცის ყველაფერი და მას ანდობ შენს ასეთ მნიშვნელოვან პროექტს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. გიგა არის ჩვენი რეკომენდაციები მას მოკლედ მთლიანად, იმიტომ რომ გიგა არის ჯერ ერთი, რაც ყველაზე სასიამოვნოა, უკომფორტული სპირონება, ძალიან კომფორტული და მშენებლობის პერიოდში მართლა ყველაფრი საქმის კურსში ვიყავით, ყველა დეტალის რაც საჭირო იყო აბსოლუტურად გაგვარკვევდა ყველა პროცესში და დეტალში, რომ ჩვენ მიგვეღო გადაწყვეტილება როგორ ჩვენ გვსურდა, თუ კონკრეტული ჩვენი სურვილი იყო დაგვეხმარებოდა ყველაფერში, როგორ მიგვეღწია ამ შედეგისთვის და რაც თავარია, ანუ აბსოლუტურად ორგანიზების თვალსაზრისით და საქმის გაძღვრის თვალსაზრისით მთლიანად ყველაფერი იყო გიგას პასუხისგებლობის ქვეშ და ეს იყო ძალიან სასიამოვნო, იმიტომ რომ ჩვენ არ გვიწევდა რაღაც წვილმანებზე და დეტალებზე სირბილი და ამ ყველაფრის ორგანიზება. მოკლედ მადლობა გიგას. მადლობა თქვენ ნდობისთვის,
ეს მინდა ამ საკითხსაც შევეხო, როცა დამკვეთი იღებს გადაწყვეტილებას, რომ ააშენოს სახლი, ეს არის უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილება და მინდა ნდობისთვის მადლობა გადაგიხადოთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ მსგავსი მშენებლობის პროცესში ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის სამეთვალყურეო კამერები. კარგად ჩანს? მოიცა მოჩენე. ეხე. აბა ნახე. დაიცა. ოჰო, кайა, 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 кайა. აბა კადრში გამოიხედე. მოიცადე ცოტა. ცოტა იქი ზაზასკენაც გახედე. ალბათ რა თქმა უნდა, ფიზიკურად მშენებლობაზე დიდი ხანი ყოველ დღე, მთელი დღე ვერასდროს ვერ იქნებით და გააკონტროლებთ რა ხდება, როგორ მიდის პროცესი. ელემენტარულად უსაფრთხოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შეიძლება იყოს დღეები, როცა აქ არავინ არ არის. ჩვენ შემთხვევაში გვაქვს კამერა, ერთი კამერა აგერ აი აქ. მეორე კამერა აყენია აი აქ თავის პროჟექტორებთან ერთად. ეხლა მოდის კიდე ორი კამერა, რომელიც მალე ჩამოვა, რომელიც შიგნით დაყედება სახლში და ერთი მეორე მხრიდან შეხედავს სახლს. ძრაშობა დაიძინას, აბა? არა, პურს ჭამს. აბა. მოკლედ გვინდა რომ უკვე გაჩვენოთ ვიზუალურად როგორ გამოიყურება ჩვენი მომავლის სახლი, გაჩვენოთ რენდერები, რომელიც არქიტექტორმა იმუშავა ეხავათ ნიკუშასთან, მის არის ჩვენი პროექტის ავტორი და თვითონ უფრო დეტალურად მოგვიყვება ჩვენ პროექტზე და დაგვათვალიერებს ყველაფერს. ნიკა, რომელსაც სულ ვახსენებთ ყველას ვეუბნებით, თუ გეკითხება, ვისი ნამუშევარია ჩვენი პროექტი, ნიკა, რომელსაც უკვე გიგამაც ისაუბრა და მოკლედ მე მგონი დრო არო გავიცნოთ ჩვენი ნიკა. ვინ არის ნიკა? ვინ არის ნიკა? ძალიან გვყვარს ეს ადგილი, იმიტომ რომ აქ ხდება ყველაფრის, ასე ვთქვათ, დაგეგმვა. ჩვენი მომავლის დანახვა წინასწარ აქ ხედავთ იმას, რაც ჯერ არ არსებობს და უკვე გონიათ რომ გააქვთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან დიდი мотиваცია არის ყოველთვის ამ ოთახში ჩდომა და ძალიან გვყვარს ეს ადგილი და რა თქმა უნდა ნიკუშა. და სპეციალურად რაც შეიძლება დავიწყეთ, არასდროს არ გვიჩვენებია თუ როგორ გამოიყურება ჩვენი მომავლის სახლი. ანუ ის რენდერები, რაც ნიკუშამ გაგვიგეთა და ეხა შევეცდებით რომ გაჩვენოთ. ფარდა ეხდება ეხლა ამ ჩვენს უზრმაზრას აიდუმოს, ყველა ძალიან აინტერესებს როგორია ეს სახლი. უკვე მიხვდა ძალიან ბევრი ვიტრაჟული, მაგრამ მაინც ძალიან აინტერესებს დიზაინი და მოდი ნიკუშა, ეხა შენ ჩვენ დაგვათვალიერებინა ჩვენი სახლის ექსტერიერი, როგორ გამოიყურება ის მომავალში. მოკლედ, რისი თქმა შეიძლება, სახლი არის სამსართულიანი, მიწის ნაკვეთის უკიდურეს მარცხენა ნაწილში არის განთავსებული. როგორც ხედავთ, გარე აუზი აქვს და დიდი ტერასა მესამე სართულზე. ფასადი ძირითადად გადაწყვეტილია ვიტრაჟში, რათა მეტი ბუნებრივი სინათლე მიიღოს ინტერიერში და გადაწყვეტილი გვაქვს ასევე ქვით მოპირკეთება. ხო, ეს ძალიან მომწონს. ტრავერტინის. მოკლედ, პირველ სართულზე თითქმის მთლიანად გახსნილი სივრცე არის, სადაც ხო, ეს იყო ჩვენი მთავარი მოთხოვნა და სურვილი, რომ პირველი ოთახი ქონოდა ძალიან მაღალჭერიანი. მაღალჭერიანი და თან რაღაცა ბევრი, აი ყოველდღურად დიდ დრო გაგვეტარებინა ამ ოთახში და ყველაფერი ახლოს ქონოდა ერთ დიდ სივრცეში. მისაღები სამზარეულო სასადილო. კი, ბატონო, ეს და შიდა კიბე.
ესე თვალნათლივ ჩანს ერთ დიდ სივრცეში. აქ აღნიშნეთ, რომ ჯერ ინტერიერზე მუშაობა არ დაგვიწყია, ეს უბრალოდ განლაგების თვალსაზრისით გვაქვს გაკეთებული შიდა ნაწილი პროექტის. ფერები, მასალები ავეჯი მერე. ხო, ეს ყველაფერი ჯერ დასაგეგმია და გასაკეთებელი, თუმცა ანუ პროექტი უკვე აი ამ დონეზე მოყვანილი არის. აი ექსტერიერს საკითხوار შევხედოთ. ხო, აი ეს არის ექსტერიერი, ისეთი როგორც უნდა იყოს მომავალში. აი აუზით. ხო, საბოლოოდ. ეს არის ფასადური ნაწილი, სადაც შემოვდივართ, ხო? აი მოდი როგორ შემოვდივართ ეზოდან, აი ესე დავთვალიერთ ხა აი ამ მაგრამ ესე შემოვდივართ ეზოდან. სამქანო გზასთან ერთად საფეხმავლო გზაც შემოდის და მთავარი შესასვლელი არის სამხრეთის მხარეს. სამხრეთის მხრიდან შევდივართ და ღია სივრცით ნაწილდებით უკვე მეორე სართულზე დამხმარე სათავსოებში და რა თქმა უნდა ტერასაზეც. ჩვენ სახს აქვს რამდენიმე შესასვლელი. ანუ თავის შესასვლელი როგორც ნიკუშამ გაჩვენათ და გვაქვს კიდევ ჩაფიქრებული ავტოფარეხიდან შემოსასვლელი. ანუ ჩვენ ძალიან კომფორტულია, როცა ბავშვებით დაუბრუნდებით სახლში, შეიძლება იყოს მომამიტობა, წვიმა, ქარი და ასე შემდეგ. პირდაპირ შევალთ ავტოფარეხში, რომელიც სახლის სიბრტყეზე მდებარეობს და არ გვაქვს მიწისქვეშა ავტოფარეხი და ავტოფარეხის ოთახიდან საკუჭნაოს გავლით პირდაპირ შემოვალთ სახლის სივრცეში. აი შეგვიძლია ნახოთ ეს ნახაზზე გიგმაზე. ქედან მთავარი შემოსასვლელი. აჰა. და მეორე შემოსასვლელი გვაქვს. მეორე შემოსასვლელი ავტოსადგომიდან. და გვაქვს კიდევ მესამე შემოსასვლელი, გასასვლელი, რომელიც არის უკვე აუზის მხარეს გასასვლელი, სლაიდერი კარებით. აუზის ტერასიდანაც შეგვიძლია მოხვედრა. და პირიქით. და ეს სამივე შესასვლელი შედის მოკლედ ამ ერთიან სივრცეში, ამ პირველი სართულის ერთ დიდ ოთახში, რომელიც დაახლოებით 100 კვადრატულის არის, ხო, მთელი ეს ოთახი. და აქ გვაქვს განთავსებული სამზარეულო სტუდიოს ტიპის სამზარეულოსთვის სივრცე. გვექნება ანუ შესასვლელშივე შესასვლელიდან, უბრალოდ ცენტრალურ შესასვლელიდან რომ შეხვალ, მაშინ რომ მოხვდებით ამ დივანის, ასე ვთქვათ, მოსასვენებელ ზონაში, ხო, სწორედ ამბობ და სადაც გვაქვს ეს გაერთიანებული ჭერი, ხო? კი, ორსინათლიანი ჭერი. ასაქვია, კი, ორსინათლიანი ჭერი. აქეთ კიბე გვაქვს აქვე შუა ნაწილში და ანუ უკვე ვიტრაჟული მეორე სართულზე. მეორე სართულს რაც შეეხება, მეორე სართული არის საძინებლებითათვისებული და ერთი საკითხავი კუთხე ბიბლიოთეკას ბიბლიოთეკის. რა ძალიან მომწონს ჩვენს პროექტში ეს ერთ-ერთი ყველა საყვარელი კუთხე იქნება ალბათ ჩვენს სახლში, ჩვენი ოჯახისთვის და ასე ჩავფიქრეთ, რომ არ იყოს დახურული, იზოლირებული ოთახი, იყოს ანუ თავარ დერეფიდან ადვილად მოხვდე და იყოს ხედისკენ განთავსებული მყუდრო მოსაჯდომი ბიბლიოთეკის კუთხე, რომელსაც ექნება სავარაუდოდ პატარა მაგიდაც, სადაც ბავშვები შეძლებენ ასევე მეცადინეობას, ექნება სამკითხველო ჩამოსაჯდომი პირდაპირ ვიტრაჟთან ბილ დაბალბალი დაბალზე განთავსებულ პარიშებზე ბილად და მოკლედ ძალიან ისეთი საყვარელი ადგილი გამოდის ესეც გარდა იმ იზოლირებული საძინებლებისა რომლებიც გვაქვს ჩაფიქრებული მეორე სართულზე. ესე იგი წრიული კიბით ხვდებით ტერასად მესამე სართულზე სამთრის ბაღში. ზამთრის ბაღს შეთავსებული ექნება ესეთი მოსასვენებელი ფუნქციაც, სპა ფუნქციაც და მოკლედ ეს ჩილინგ თემა იქნება მესამე სართულზე. ზამთრის ბაღიდან გავდივართ უშუალოდ ტერასაზე, სადღაც 100 კვადრატული ვითვისებთ ტერასით. აქვე ამ ტერასიდან უკავშირდებით კაბინეტს, რომელიც რაც უკვე აღნიშნეთ, ჩადის დიდ საძინებელში. რაც შეეხება ტერასაზე აი ვიზუალშიც ჩანს, მოწყობილი არის ესეთი საჩრდილოპელი, პერგოლა. და ნაწილობრივ ტერასა შემინული მოაჭრით არის გაწყობილი, ნაწილობრივ ამოშენებული. მოკლედ მგონი საინტერესო პირველი ეპიზოდი გამოგვივიდა.
აქვე მინდა რომ განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო ყველას, ვინც მთელი ეს პერიოდი, მთელი 6 თვე მხარში გვედგა. განსაკუთრებულად მინდა გამოვყო სამშენებლო კომპანია Transmission, რომელმაც სამშენებლო მასალებით მოგვამარაგა Heidelberg-ი თავისი უმაღლეს ხარისხის ბეტონით. ასევე მადლობას გადაუხდი ნიკა მაისურაძეს, ჩვენ არქიტექტორს, ირაკლი ბოჭორიშვილს, ჩვენ კონსტრუქტორს და რა თქმა უნდა გიგა შუბითიძეს, ვინც აშენა ჩვენი სახლი და მოვიყვანეთ შავკარგასამდე. ასევე მინდა რომ გამოყო ყველა ის, ვინც მთელი ეს პერიოდი მუშაობდა გიგას ბრიგადა, ასე ვთქვათ, და განსაკუთრებული მადლობა მათ. და აი დაუბრუნდით მთავარ კითხვას, რითიც ვიდეო დავიწყეთ, თუ რა ჯდება სახლის მშენებლობა. Ну, ჩვენ შემთხვევაში შავკარგასამდე. როგორც გითხარით, ყველა ხარც ვიწერდით დეტალურად და დღეს გვინდა რომ ეს ყველაფერი გაგიზიაროთ. მინდა აღვნიშნო რომ ბევრამეში შევძელით და დავზოგეთ თანხები. ბევრამეში პრინციპულად არ დავზოგეთ, იმიტომ რომ მე როგორი ხარისხის დათმობა გვიწევდა. მაგრამ მნიშვნელოვანია ძალიან და სასიხარულო ის რომ რაც მეტად ავიგეთ მე იმ ხარს არ გავწდით. ხო. ჩვენც არ დაგეგმით ხარც მოკლედ არ გავწდით. ჩავიხედოთ Excel-ის ფაილში, აქ ყველაფერი მოცემულია ლარებში. კი. მოკლედ როგორც ჩანს, საერთო ჯამში შავკარგასამდე მოყვანა სახლის დაგვიჯდა 107459 ლარი. ეს დოლარში რომ გადავიყვანოთ 38600 დოლარი გამოდის და კვადრატულობაც რა შეეხება ჩვენი სახლის საცხოვრებელი ფართი გამოგვდის 360 კვადრატი, აქ არ შედის ვერანდა და აივნები. 360 კვადრატზე უხეშად რომ უხეში დათვლებით 100 დოლარი გამოდის ხარჯი. აი მოკლედ სულ ეს იყო, აი ესე მოვედით შავკარგასამდე.